ბატონ დავით, თქვენს მთელი დღე გაატარეთ დღეს საქართველოს პარლამენტში. ახლაც მიმდინარეობს გამოსვლები და მე ერთი მორიგი ბრილიანტი მინდა წარმოგიდგინოთ ამ შემთხვევაში. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს ბატონ მამუკა დინარაძეს ეკუთვნის ეს სიტყვები, რომელიც რამდენიმე წუთის წინ წარმოთქა, რომ დღეს ოპოზიციის მხრიდან არც ერთი კრიტიკული შენიშვნა კრიზისულ მენეჯმენტთან დაკავშირებით არ გახმოვანებულაო. თქვენ საკმაოდ აქტიური ხართ არა მარტო ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ კრიზისული მენეჯმენტის კრიტიკით გაგიცნოთ ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენმა მოსახლეობამ და მე კი მოგისმინეთ პარლამენტში, მაგრამ მართლა დუმდით თუ უბრალოდ ის ნაწილი მოისმინეთ, რომელიც მათ აწყობდათ ხოლმე. ძირითადი ბრძოლა მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. უმიკროფონოთ მომიწია ბატონო გიორგი და ამიტომ შეიძლება ისე არის, მაგრამ პრემიერ-მინისტრს ესმოდა და პრაქტიკულად 21 მარტიდან დაწყებული ბრძოლა, როდესაც მე ხმა არ მივეცი ამ საგანგებო სიტუაციას, იმიტომ რომ მასში არ იყო აბსოლუტურად ასახული არანაირი კრიზისული ელემენტები ეკონომიკასთან მიმართებაში და ისე დაკეტეს ქვეყანა, რომ საერთოდ ვერ წარმოედგინათ, რომ რა ვადით კეტავდნენ, რისთვის კეტავდნენ, რა უნდა მომხდარიყო. დღეს რო ვისმენდი, მეცინებოდა, რომ თურმე ერთი თვით ადრე 29 იანვრიდან დაუწყიათ ყველაფრის მზადება და როდესაც 27 თებერვალს პირველი შემთხვევა რო 26-ში მოხდა კომიტეტის სხდომაზე კითხე მინისტრის მოადგილეს, ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ესწრებოდა, ფინანსთა მინისტრის მოადგილე და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი. თქვენ ხვდებით მეთქი, საერთოდ ქვეყანაში რა მოხდა უკვე პირველი შემთხვევა რო დაფიქსირდა, ანუ რა გვემუქრება და ამას რო ლაპარაკობთ დღეს რაღაც მარტო მხოლოდ რაღაც ზედაპირული კანონების განხილვაზე, ამის მაგივრად მოსულიყავით უკვე რა გადაადგილებები ხდება ბიუჯეტში, რა მუხლები უნდა შეიკვეცოს და ტურისტთან მიმართებაში რა პრობლემები შეგვექნება და გადმორიცხვებთან. ეს კითხვები დასმული 27 თებერვალზე მე მაწყნარებდნენ, რომ ტურისტში ყველაფერი კარგად გვექნებაო, გადმორიცხვებშიც კარგად იქნება ბატონო დავით თქვენ ცდებითო და ერთი კვირის თავზე მე თვითონ ის ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რომელიც ამას მე მიმტკიცებდა, კორონავირუსი თვითონ მოხდა საავადმყოფოში. ხდება ესეთი რაღაცაც, ეხლა როგორია რომ არ მოგემართება, მაგრამ დღეს ბატონო გიორგი ერთი რაღაც მე ვარ კმაყოფილი რითი 21 მარტიდან დაწყებული ბრძოლით ფორს მაჟორთან დაკავშირებით. ხან ღია წერილი მივწერე პრემიერ-მინისტრს, ყველა გამოსვლაზე გაგრძელება იყო, აბსოლუტურად ვიძახდი, რომ ქვეყანაში არის ფორს მაჟორული სიტუაცია და უკანონობა ხდება. ადამიანებმა დაკარგეს შემოსავალი, მათ ვითომ გადაუვადეს სესხები, მაგრამ იმ სესხებზე კიდე სესხებს ამატებდნენ. ეს ფორს მაჟორი სამართლებრივი ტერმინია? დიახ და რატომღაც 2008 წლიდან ამოღებულია ეს ფორს მაჟორი ხელშეკრულებებიდან ბანკებმა, დიდმა კომპანიებმა ამოიღეს და აქედან გამომდინარე ისინი ცდილობენ, რომ ეს მუხლი არ მოირგონ, ესე რომ ვთქვა და მოსახლეობას არ მიცენ და ადამიანებს მომხმარებლებს, რომ ამ მუხლით ისარგებლონ. და პრაქტიკულად დღეს მე პრემიერ-მინისტრმა დამიდასტურა, რომ გახსოვთ თქვენ, რომ პირველი 3 თვის განმავლობაში, როდესაც მე კითხვას ვსვავდი პროცენტზე, გადადება, როდესაც ხდება, უნდა გაჩერდეს. დღეს პრემიერ-მინისტრმა გაიკვირვა და თქვა ეგრე არის. მე ვთხარი ესე არ არის, მე მაქვს ეროვნულ ბანკში გაგზავნილი წერილები, მაქვს ბევრი წერილი გაგზავნილი კომერციულ ბანკებში, სადაც ამას ვთხოვულობ. და ჯერჯერობით პასუხი არ არის და მითხეს, რომ ეგ სასამართლოს კომპეტენციაა. დღეს როდესაც 3 დღით ადრე პრემიერმა განაცხადა, რომ კიდე 3 თვით გადაუვადებდა იმ ადამიანებს, ვისაც შემოსავლები დაკარგეს, ოღონდ ახალი ტერმინი შემოიძახეს კაპიტალიზაციის გარეშე, უბრალოდ მინდა მარტივი სიტყვებით გავიმეოროთ, რომ პროცენტის დარიცხვის გარეშე მოხდებოდა კიდე გადავადება. ანუ დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეს პირველ 3 თვესაც ეხება, იმიტომ რომ ლოგიკა ესეა, ხა თუ პირველ 3 თვეს მთელ ქვეყანას არ ქონდა, ეხლა შეიძლება რახან ბიზნესები გაიხსნა, პატარა ჯგუფი დარჩეს ამ ნაწილში, მაგრამ პირველ ნაწილში ხდებოდა პრაქტიკულად მთელი ქვეყანა. სამართლმშრომლო ტაქსის ძღოლებიდან დაწყებული, დამთავრებული ტანსაცმლის მაღაზია იქნება თუ რაც იქნება, ვინ ჩაკეტილი ვყავდა აბსოლუტურად და მისი ბიზნესი და გარკვეულწილად იმ პერიოდში 10 დღე იყო თუ 2 კვირა თუ 20 დღე ტაქსისტებს, რომლებსაც ჩაუკეტეთ. ანუ მე დღეს მან თქვა, რომ ვისაც დახმარება ექნება 1200 ლარიანი თუ 300 ლარიანი, ყველა მოხდება ამ სფეროში. ანუ
გამოდის რომ ჩვენ მივიღეთ ის რაც გვეკუთვნოდა კანონიერად. შემდეგ იყო დარგებთან მიმართებაში ფორს-მაჟორის გამოყენება. ესეც დაავალა საპარლამენტო მდივანს და უთხრა რომ დარგების მიხედვით გაიარეთ საკითხებია. ანუ რას ნიშნავს? როდესაც ჩვენ რესტორნის ბიზნესი გვაქვს, რომელიც პრაქტიკულად დაკეტილია და ის ძალიან დაზიანდება. ანუ მასთან მიმართებაში უნდა იყოს გამოყენებული ფორს-მაჟორი, იმიტომ რომ ჯერ დაიწყო რომ კომერციულ სესხებს არ ეხება. რას ნიშნავს კომერციულ სესხებს არ ეხება? შენ თუ ბიზნესი დაკეტე, იმას შემოსავალი არ ექნება და რა მნიშვნელობა აქვს იმის თანამშრომელი უსამუშაოდ დარჩება, ისე გაკოტრდება თუ ისე დაკარგავს ამ 3 თვის მერე. ამას მნიშვნელობა აქვს. ძალიან ბევრი ესეთი კომერციული სტრუქტურა, რომელიც ძალიან და ამიტომ დარგობრივად შემოსავალი არ აქვს არანაირი და იძულებული. ეს დარგობრივად ფორს-მაჟორული უნდა განვიხილოთ და ჩვენი ეკონომიკა ამ ვალისგან გავანთავისუფლოთ, იმიტომ რომ თავარი რა არის? ისევ და ისევ დაუბრუნდები საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციას, რომელმაც თქვა, რომ თქვენ უნდა მოგვაწოდოთ ბანკებს მიმართა პირველ რიგში და სახელმწიფოს დაავალდებულა ეს უიმედო სესხების ჩამონათვალი, ანუ რომელიც უნდა ჩამოიწეროს. 2008 წლიდან განსხვავებით, მაშინ პრაქტიკულად ეს მოთხოვნა არ იყო და სახელმწიფომ თქვენ გახსოვთ როგორ ისარგებლა, მიიღო დახმარება, ის რომ მოსახლეობას უნდა დახმარებოდნენ, სინამდვილეში მიცეს კომერციულ ბანკებს, კომერციულმა ბანკებმა ესენი გადაიტანეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და ამ ადამიანებს, ვისაც ბანკების წინაშე დავალიანება ჰქონდათ, აიძულეს თან მოგეხსენებოდათ, ეხა პროკურატურა ძალიან კარგად მუშაობდა გამართულად, აიძულეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ამ მაღალპროცენტიანი სესხის აღება და ამ ბანკებში იმის დაფარვა. მაშინ მოხდა ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოში კერძო ადამიანების საკუთრების მიტაცება გარკვეული კომერციული სტრუქტურების მიმართ. და თქვენ გახსოვთ, რომ 2010 წელი ბანკებმა თითქოს წაგებით დაამთავრეს, მაგნატს რა თქმა უნდა სააკაშვილი კარგად აკონტროლებდა. თუმცა აქტივები, რომელიც შემდეგ 2011-ში რეალიზება მოხდა და მათ ბალანსი ავიდა, უკვე საკმაოდ სოლიდური მოგება მიცად ბანკებს. თქვენ ახლაც ხედავთ ამ საფრთხეს, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და სტრუქტურებს კაპიტალი აქვთ, შენობები აქვს, არაპროფილური საქმიანობა აქვს, ბატონო გიორგი, რაზეც ეს ფინანსურმა ინსტიტუტებმა, ბანკებმა შეიძლება ჩვენ შეიძლება მივიღოთ ორი ფინანსური ინსტიტუტის საკუთარი ქვეყანა. იმიტომ რომ ყველაფერი მათ ხელში აღმოჩნდება და ამიტომ აქ შეზღუდვა არის ძალიან მნიშვნელოვანი არაპროფილური საქმიანობის. ეს როგორ შეზღუდოს მთავრობამ და პარლამენტმა? ჩვენ ვიყავით შეთანხმებულები, სხვათა შორის კვირიკაშვილის და კუნსიშვილის მთავრობასთან, რომ პირველი ეტაპი არაპროფილური საქმიანობის შევზღუდეთ, მაგრამ იქ დარჩა თითქოს დამფუძნებლებს დაიტოვეს. ეს არაპროფილური ძალიან ღრმადართული თემაა, მაგრამ აი დღევანდელ კრიზისთან დაკავშირებით ნახეთ როგორი რაღაც არის. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია აქ, რომ თქვენ თუ ოდნავ მაინც გადარჩით და ბაზარი ხედავთ რომ დაპატარავდა, ამას ყველა აღიარებს და ბანკსაც იგივე სტრუქტურას აქვს, იგივე ბიზნესი, თქვენ განწირული ხართ. თქვენ ვერც სესხს ვერ მიიღებთ და ვერც კონკურენციას ვერ გაუწევთ. შესაბამისად, ამისგან უნდა დავიცოთ ჩვენ. ყველა თანაბარ პირობებში უნდა ჩავაყენოთ. ანუ ის, ვისაც ფულთან, ფინანსებთან ადვილი წვდომა აქვს, ის უნდა ჩავხსნათ და ის ვალდებული უნდა იყოს, რომ იმ ადამიანებს მიაწოდოს ის ფინანსები, ვინც გარკვეულწილად თან ვღებულობთ კანონს, რომ 150 ლარს დაგიტოვებთ თუ საშემოსავლოს თუ სამუშაო ადგილს შეინარჩუნებო, მაგრამ ამ კომპანიებს უნდა მივცეთ ფინანსებთან წვდომის საშუალება. ეხლა ამისი ბევრი მექანიზმი არსებობს, ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ დეფიციტი ბიუჯეტის, ის ფული მივაწოდოთ კომპანიებს სესხის სახით უპროცენტო შეღავათიანი, გრძელვადიანი და შემდეგ ეს მთავრობამ სახაზინო ვალდებულებებით მათგან გამოისყიდოს. ბიუჯეტ შეივსებს ამითი და რასაც ზოგჯერ ოპოზიცია იძახის, რომ შეღავათები მივცეთ სახადო, აი ამ სახაზინო ვალდებულებების გრაფიკის შედგენით შეიძლება ჩვენ ეს შეღავათები დავაწესოთ. სინამდვილეში სახელმწიფოსაც შეუაფული და კომპანიებსაც ექნება აი ეს შეღავათები. ბევრი მექანიზმი რომელიც დასაფიქრებელია და ეს კომერციულ სტრუქტურებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. როცა ვსაუბრობთ რიგითი ადამიანების ფინანსურ მდგომარეობაზე, ყველა ამ ადამიანების მდგომარეობა პირდაპირ მიმულია მათ დასაქმების ადგილებზე. მათ დასაქმებლების მდგომარეობაზე ერთი იყო კიდევ ჰიპოთეკის მაგას მინდა დაუბრუნდე მაგასთან ესეთი ადამიანები, ვისაც ჰიპოთეკური ვიცე-პრეზიდენტს მინდა მადლობა მოუხადო ბატონ პაპუნა
ლეჟავას, რომლის დამტკიცებაზეც მე აი მიმინოს სიტუაციაში აღმოჩნდი, ისეთი პატარა ხარ, შენ რა გინდა აქ თქო, იქ ადვოკატს როევნება და აი ზუსტად ეგეთი სიტუაცია აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი აღმოჩნდა საკმაოდ ისეთი დამცველი ბანკებისგან მომხმარებლების, რომ არ ვიცი, მართლა მისასალმებელია. მე ესეთი პატიოსანი ბანკირი არ ვიდეო ჩვენში დარჩეს და ეს მის სამსახურებრივი მოვალეობა წავის. არავინ არ ასრულებდა, ყველა ბანკების ლობირებით იყო დაკავებული. რა გააკეთა, რა თქმა უნდა, ესეთი რომ თქვენს მადლობას უბრალოდ ყველა მიმართვაზე აბსოლუტურად კომუნიკაცია გამართა, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები იყო თუ ბანკები იყო და ყველა საიძულა იმ გადავადებების ამოქმედება. ანუ ვისაც უნდოდა რომ ტერორი მოეხდინა ამ მომენტში და ესარგებლა ადამიანების არაინფორმირებულობით, ამ ადამიანებმა ვინც მომმართა, მე მიმართე მას და მას ყველას გაუწია დახმარება და ეს ძალიან საინტერესოა და აი ამ იპოთეკასთან დაკავშირებით მინდა ეხლა თქვა. აქ ღებულობ ძალიან ცუდ მდგომარეობას ბატონო გიორგი. ნახეთ, არის შიდა განვადებები, რომელიც არ არის დაზღვეული. ეს არის პრაქტიკულად გაწყვეტილი ყველაზე მწარედ რაც გვახსოვს ეკონომიკური 2008 წლის შემდეგ. ეს იყო სამშენებლო და დღეს ამას ამბობენ. ნახეთ როგორი რაღაც არის, კითხვა დავსვი მე. ეს რას ეხება? შიდა განვადებებს ეხება კი, რომელიც საბანკო სფეროში არ არის აღწერილი. ხვდებით, თქვენ კომპანიამ ან უშუალოდ მშენებელთან დეველოპერთან დადებული ხელშეკრულებები 15 წლიანი ანუ სესხებია მე სულ თხოვლობ რომ ეს იყოს დაზღვეული იმიტომ რომ ეს იგივე სესხებია და პირამიდის ყველაზე დიდი შემცველი ნაწილი ეს არის და თან იქ ისეთი ხელშეკრულებები აქვს სამშენებლო კომპანიებს დადებული კლიენტთან რომ ბანკებსაც კი შეშურდებათ აბსოლუტურად უუფლებო კლიენტები არიან ანუ ეხლა ნახეთ ჩვენ ამ მდგომარეობაში აღმოჩნდებით ეხლა თუ მიცეს მარტო იმ ადამიანებს, ვისაც საბანკო სესხი აქვს, ეს ადამიანები პრაქტიკულად ამ კომპანიებისთვის მიუღებლები აღმოჩნდებიან. ისინი ვერ გადაიხდიან, იმიტომ რომ ბევრი გადმორიცხვებზეა დამოკიდებული, ბევრი აი თვითდასაქმებაზე რაღაც ბევრი ყავს ჩვენ ხო, რომელსაც არ უღიარებთ ეხლა. ტრანსპორტი არ იყო პედაგოგები, მებაღეები, რა ვიცი, ძიძები, რამდენი ვინმე არის, ტაქსისტები, თუნდაც რომელსაც ლიცენზია არ აქვს. ხო ისინი ვერ ამტკიცებენ რომ მუშაობენ ქუთაისში, ბათუმში არ გაცემულა, თელავში არ გაცემულა, ესეთი რუსთავში არ გაცემულა, ესეთი ქვეყანა ეგრეა. დიახ, ესია და ამიტომ იმათ არ აქვს საბუთი რომ დაამტკიცონ, ხო, რეალურად რომ შემოსავალი გააჩნიათ. ამიტომ გამოდის რომ ამ ადამიანებს ვისაც შიდა განვადებები აქვთ, იმათ არავინ არ დაუფინანსებს ამას და ისინი პრაქტიკულად ერთი თვე, ორი თვე რო არ გადაიხდიან, ავტომატურად დაკარგავენ, იმიტომ რომ სამშენებლო კომპანიები დაინტერესებული არიან, ისინი გააგდონ და აგერ ვისაც უფინანსებენ, იქ ახალი მოდელი შეიქმნება. ხო ხვდებით, არა, სადაც როგორ უნდა ავიცილოთ ეს სიტუაცია თავიდან, იმიტომ რომ მეორეს მხრივ თავრობის მზაობა იმისთვის, რომ შემოსავლის მქონე ფიქსირებული შემოსავლის მქონე ადამიანებს დაუფინანსოს პროცენტი საკანონმდებლო ცვლილება, რომელსაც ვთხოვულობ მე და ეროვნულ ბანკს ვესაუბრები და ის მომხრია, რომ მან აკონტროლოს ეს შიდა განვადებები. ანუ მასთან მიმართებაში სამშენებლო კომპანიებმა შექმნან რეზერვები ისე როგორ დაახლოებით ისეთივე რეგულაციად მოქმედებს როგორც ბანკსა და კლიენტ შორის, მაგრამ ეს საკანონმდებლო ინიციატივა რომ შევიდეს თქვენს მიერ და მიიღოს მთავრობა შემდგომში მოქმედებს და ხო არა დაჩქარებული წესით შეუძლიათ მიიღონ და ეს ადამიანებიც მოხვდებიან ზუსტად იმ რეგულაციების ქვეშ და მათაც დაუფინანსონ. თუმცა მაშინ მათ თავიდან უნდა გაუფორმონ ეს ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. ეს ყველა ეს მე ამ კრიზისში რა გავაკეთოთ ეს ხალხი ახლა დარჩენილი პირისპირ სამშენებლო სტრუქტურებთან გეტყვით რომ ეს არის შიდა განვადებები და ეს ადამიანები პრაქტიკულად უუფლებოები არიან. ამ ადამიანებს ჭირდებათ ეხლა მათი უფლებების დაცვა, თორე ჩვენ მივიღებთ თითქოს არა პირამიდას, მაგრამ იმ ადამიანებს, რომელსაც ნებისმიერ სიტუაციაში დაკარგავენ ყოველგვარი აი საბუთის გარეშე, გასაჩივრების გარეშე დაკარგავენ ეს ადამიანები თავისუფლებას. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, რამდენიმე დღეში ჩვენ მოვისმენთ პრემიერის უკვე ანტიკრიზისულ პროგრამას. ნუ გითხრა რომ ეგეთი რამე არ არსებობსო ბუნებაში. რა ვიცი, მოგაწვდითო, ველოდებით უკვე ხა ანტიკრიზისი. იცით რა არის ყველა სასაცილო ბატონო გიორგი, რომ ესე იგი კემბრიჯში დავიქირავეთ ადამიანები, იქ ამერიკაში იმათმა თავის ქვეყანას როგორ უშველონ კრიზისში, ის ვერ მოუფიქრებიათ, სხვადასხვა მიდგომები აქვს. მე ძალიან სასაცილო განცხადება იყო, რომ გლობალურ კონკურენციაშიო უნდა დავიჭიროთ მიმზიდველი ადგილიო. ჯერ გერმანიამ 51 ქვეყანაში არ დაგვასახელა, სადაც უსაფრთხოა მოგზაურობა, ხო? ძალიან ცუდი. ანუ ამ მიმართულებებით ვერ მუშაობთ. ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო ვერ მუშაობს და ინფორმირებას ვერ ახდენს. ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთი დღე ჭირდება იმისთვის, რომ რეაგირება მოახდინოს მოსკოვის ოფიციალურ განცხადებაზე. თქვენ მეუბნებით, რომ ტურისტთან დაკავშირებით ვერ მუშაობს. დიახ, რა თქმა უნდა. და ერთი რამე არის, რომ რეალურად ჩვენ
როგორ უნდა გაუწიოთ ვინმეს კონკურენცია, როდესაც ჩვენი ბანკები 18 და 20%-იან სესხებს იძლევიან და იქ ადამიანებს სესხებს რო აძლევენ, ტრამპი თხოვობს, რომ უარყოფითი იყოს. ანუ სახელმწიფოსთვის ფულის სესხება მომგებიანი გახდეს. ადამიანებს უარყოფითად აძლევენ. დეპოზიტებზე ანგარიშები აღარ იდება და ფულის ჭარბი რაოდენობა წარმოიქმნება. ეხლა თუ ჩვენ თავს ვიტყუებთ და ეხლა ეს მარტო უბრალოდ ლამაზი სიტყვებისთვის უნდა თქვა, ფული სადაც არის იაფი და სადაც არის ბევრი ეკონომიკა და ის ყველაფერი მიდის იქით. სამწუხაროდ ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენ მთავრობას არ ესმის, რომ დღეს ჩვენ ფულით აი ამ გადადგმული ნაბიჯებით ვერ უშველით, ჩვენ უნდა პოლიტიკა შევცვალოთ. პროტექციონისტული პოლიტიკა უნდა განვახორციელოთ სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში, სადაც სამუშაო ადგილები ყველაზე ადვილი შესაქმნელია. გადამამუშავებელი არც ისე წარმატებული გამოცდილება გვაქვს, მაგრამ ეს ფული შემდეგ როგორ მიდიოდა და იმიტომ რომ ეს ფული არ შეიძლება თითო ადამიანს დაურიგდეს და დაწყვეტს სოლიდარული ფერმერობა, მსხვილი კოოპერატიული მეურნეობები, ეს კიდე ცალკე და სერიოზული თემაა. ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, მოგვიწევს კიდეც მითუმეტეს. მე ვფიქრობ და ცირედ ესე დასკვნესავით რო ვთქვა, პრობლემები, რომელიც დღეს შეექმნა ჩვენს ეკონომიკას და ადამიანებს არ არის გამოწვეული მარტო ამ კრიზისის გამო, არის ეკონომიკური პოლიტიკის გამო, რომელიც პერიოდის განმავლობაში ყველაფერზე თვალის გადასახედია მთლიანობაში. რა თქმა უნდა და ბანკების დიდი მადლობა თქვენ მოგიწევთ ამ დღეებში კიდევ ერთხელ პრემიერის მოსმენა საქართველოს პარლამენტში თორსტები ივნისის დასაწყისში. არა, კიდე 29-ში მოდის ინტერპელაციით და შემდეგ მოდის უკვე ანგარიში. ანგარიშით უნდა მოვიდეს მთავრობის საქმიანობის შესახებ. გახარიას ბენეფისი გაქვთ პარლამენტში და ცოტა უცნაურია, როცა ეს ყველაფერი ინფონზე ხდება, როცა მის გადაყენებაზე და ახალი პრემიერის კანდიდატურებზე საუბრობთ. გედის სიმღერა ხო არ არის შემთხვევით? ნახოთ. ბევრი დრო არ არის დარჩენილი. გამოდე მადლობას გიხდით.